ქალთა ეკონომიკური, პოლიტიკური და სოციალური მიღწევების აღნიშვნის გლობალური დღესასწაული ყოველი წლის 8 მარტს აღინიშნება. როგორც ცნობილია, პირველად ეს დღე 1909 წლის 28 თებერვალს ამერიკის სოციალისტურმა პარტიამ აღნიშნა. საქართველოში კი ქალთა მოძრაობები პირველი რესპუბლიკის დროს გააქტიურდა, როდესაც ქართველმა ფემინისტებმა ხმამაღლა დაიწყეს საუბარი პრობლემების შესახებ და თანასწორობის მოთხოვნა ღია და საზოგადოდ დააფიქსირეს. დღეს ქალთა საერთაშორისო დღის მნიშვნელობა თელაველებმა ახალ ამბებთან შეაფასეს და ყველა ქალს ჯანმრთელობა და წარმატებული ცხოვრება უსურვეს. ჩვეულებრივი დღე არის, ქალბატონო, არაფერი სიახლე არ არსებობს. ხანდახან იგრძნობა, რომ ქალს უფრო ნაკლები უფლება აქვს ვიდრე მამაკაცს. ფიქრობ მეტნაკლებად, ანუ უფრო ძლიერი ადამიანი გაიტანს ალბათ თავისას, ქალს გულისხმობ, მაგრამ ზოგადად ქალი უფრო მეტად ძლიერია ვიდრე მამაკაცს. დღეს ჩემს თანამშრომლებთან ერთად შევხვდები. დღე კარგად დაიწყო. მე არავინ არ ამჩაგრებს, იმიტომ რომ მეც არ ჩაგრავ არავის. ვერ აღნიშნავ, იმიტომ რომ ყარიბი გოგო ვარ. ზღაპარია, ეგ რა ვიცი, არავინ პრივილეგიებს არ გვაძლევს ამა.